გამარჯობათ. ამედოში განახებთ, როგორ შეგიძლიათ ათბუშთოთ ჰოსტინგზე საკუთარი ვებ დიზაინი, როდესაც უკვე ამას ააწყობთ. ამ შემთხვევაში განახებთ ჩემ დიზაინს, რომელიც მე ავწყე. აქვს ორი გვერდი, CSS ფაილი და სურათები. ჩავრთო. მსგავსი საიტია. ორი გვერდით. Ну, რა თქმა უნდა, განახლებაც შეიძლება ერთხელ ათბუშთის შემდეგ. Birol ikşi onda kondet hostingi de domeni Ders orive dakavşire gülü ertman etan Memoks ez sergize Rodesiz kartul sayit ez vaketep umetis adugan ep sergize edan yapıya Tartıstu ise tsudi servisi yarakt Şerit sayitze Gazadit taktivur servise Şemdeg Login to direct admin შევიდეთ ფაილ მენეჯერში და public html ყოველთვის ვთვისტავთ ფაილებს public html-ში. შემდეგ პირველ რიგში ვთვისტავთ გვერდებს. პირველი არის index.html როგორც ყოველთვის და მეორე არის კონტაქტი. ეს ორი აიტვირთა. შეგვიძლია უკან გადავიდეთ. Ახლა გვჭირდება ორი papka CSS ფაილისთვის, რომელსაც ქვია CSS და მეორე სურათებისთვის, რომელსაც ქვია .img. Ახლა ვთვისტავ CSS. Გვენაირად upload files current directory. Show CSS-ში, აუჩო და ვთვისტავ. Ახლა ახლა სურათების ათვისტავს დავიწყებ. გაითვალისწინეთ რომ 10 მეგაბა 1 როულ 10 მეგაბაიტზე მეტის ატვირთვა არ შეიძლება. ანუ ეს ყველა ერთად არის 800 კილობაიტი, ანუ 2-ჯერ დამჭირდება შესვლა. მაგრამ 8 ცალის ატვირთვა შეიძლება 1 როულ. Და სულ ეს არის. ახლა უკვე ყველა ფაილი ავტვირთე. პირველი ორი გვერდი, public html-ს, პირველი ორი გვერდიც, სურათებიც და css-ით. რითიც არის შემდგარი ეს თვლიანი ჩემი სტატიკური საიტი. ამ შემთხვევაში ვარ ლოკალურ საიტზე შესული, ანუ კომპიუტერში მყოფ საიტზე, დიზაინზე ვარ შესული. ხოლო ახლა უკვე შევიყვან domains. კანტონში Power refresh F5-ით და როგორც ხედავთ, ჩვეულებრივ მაგაც იგივენაირად შედის. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ WordPress-ით დაინსტალიროთ საიტზე, მაგრამ ამ შემთხვევაში გაჩვენეთ თუ როგორ შეგიძლიათ დაძლოთ თქვენი აწყობილი სტატიკური ვებ დიზაინი ჰოსტინგზე. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მომავალში ხვდებით.